გადავიდეთ ქალბატონი ნანა გაგუა ჯორჯიან ტაიმსის დამფუძნებელი და ქალბატონი ეკა სეხნიაშვილი. Თქვენ ალბათ ყოველ დღე უყურებთ ქალბატონ ეკას, რომელიც ყოველთვის მოვლენების ეპიცენტრშია და არ ვიცი, თქვენ ხართ ჟურნალისტები. Ჩვენ არ ვართ ჟურნალისტები. Თუმცა პირველი რაც მინდა გითხოთ და რა თქმა უნდა ვერ ავწდებით და უნდა დავიწყოთ იმით, რას ფიქრობთ იმ ყველაფერთან დაკავშირებით? Რა თქმა უნდა ორივეს აზრი გვაინტერესებს. Მედიაში არ არსებობენ დამფუძნებლები, მთავარი რედაქტორები და რედაქტორები. Ყველა ჟურნალისტია, პროფესიას ქვია ჟურნალისტიკა. Და შეიძლება დამფუძნებელიც იყოს და შეიძლება იყოს როგორ გითხრა, მარკეტინგის ხელმძღვანელი, იგივე მედიაში, მაგრამ მაინც ჟურნალისტი ხარ. Ეს თვითონ პროფესია არის ძალიან უცნაური. არ მოიცავს მხოლოდ იმას, რომ რაღაც დაწერო ან გადაიღო. Ეს არის ურთულესი პროფესია, რაც ძალიან ხშირად ხელს უშლის ადამიანის პრიორიტეტების ჩამოყალიბებაში, ან ვერ ეხმარება სწორად დაინახოს მოვლენები და სწორად გააშიქოს, იმიტომ რომ შეიძლება ხო ვიღაცამ ჭკვისწავლებად ჩამიტოვოს, მაგრამ ჟურნალისტიკის უმთავრესი საფუძველი ბაზისი არის ძალიან ბევრი ცოდნის მოპოვება, განათლება. ყველგან მთელ მსოფლიოში ჟურნალისტი ძალიან მარტივად ვამბობ, ხა განათლება ფართო მცდელ IQ უნდა იყოს ძალიან მაღალი. Თუ არ არის IQ, ანუ არ არის დიფერენცირებული მეორე ხარისხოვანი და უმთავრესი თემები, რასაც შენი განათლების ბაზისი გაძლევს, ვერ ყალიბდები კარგ ჟურნალისტად. უბრალოდ შეიძლება იმუშაო მედიაში და რაღაცებზე ილაპარაკო, რაღაცებზე წერო, შენ რედაქტორმა არ დაგიბეჭდა სტატია მაგალითად, ან არ გავიდა შენი სიუჟეტი. Მაგრამ ეს არის ურთულესი პროფესია, რომელსაც ეწირება ნერვები, ეწირება პირადი ხასიათი, ეწირება შენი პირადი ცხოვრება ძალიან ხშირად. Და აი ის რაც ხდება, რაც მოხდა გუშინ. ესეთი რაღაცები წლების განმავლობაში მუდმივად ხდებოდა სხვადასხვა ხელისუფლებების დროს, სხვადასხვა ფორმებით. სხვადასხვა ფორმებით, თუმცა. Კიდე უფრო მძიმეც გახსოვს ჩვენ 2007 წელს. უმძიმესი იყო გუშინ, უმძიმესი იყო ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ იყო რაღაც კონკრეტული თემის, კონკრეტული საზოგადოების ნაწილის დაგეგმილი რაღაც ღონისძიება მარში თუ რაღაც, არც ვიცი, როგორ დავარქვა ზუსტად, რომ არაფერი შემეშალოს და მაცადღაც უნდა გამოეხატა თავიანთი შეხედულებები. სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ ყველაფერი უშენ წერდი კიდე ბაჭო აღამისას დავწერე, რომ ჟურნალისტების სემას საცემრად თუმზადდებოდა, ამდენი ხანია ეს ყველაფერი და ამდენი ქაოსი იყო. Ერთად შევიკრებოდით მეთქი ხანახანი 55 შეხეთ. თვითონ ადგილირებდნენ აქ. Ერთად ვეცებეთ მეთქი საღალ პრეს კონფერენციაზე მეთქი, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად ყველა აქციის უკან ვინც იდგა ორგანიზატორები თუ მონაწილეები, ყველანი რომ მეთქვა კარგად ამყოფოს და არ დაშავებულან, თვითონ აღარი არ ჩამოვარდნილო და მთლიანად გადაილეცა და გადაიცემა მთლიანად ჟურნალისტიკა. Არც ერთი მხარე ოღონდ. მე როგორც ვთქვი. მარტო ჟურნალისტები. ხო, აი მაგას. ეკა რას ფიქრობთ? იყავი ეპიზოდი. უნდა და დასრულება მეგონი. დასრულება ის მინდა და რა ხა ცალსახა და ბანალურად ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, არა ძალადობას, რა თქმა უნდა, არ იყოს სწორი, მაგრამ იმასაც დავამატებ, რომ ძალიან მარტივია და ძალიან იოლია და იმის დანახვა რა ზედაპირზე დაევს, რომ ხელისუფლება დაუშვათ. Ნებისმიერი ხელისუფლება, რომელსაც შეცდომებს უშვებს და ეგეთ რაღაცა მართება, ყოველთვის პირიქით თილობს, რომ დაგანახოს, რომ ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი წინ მიდის, სიმშვიდეა დემოკრატიისკენ ვითარდები და საკუთარი თავის მტერი უნდა იყო აუცილებლად, რომ ადგე და ეს ყველაფერი შენ თავს მოუწყო. და ესეთი ძალიან მარტივი ზედაპირული შეფასებები, რომ ხელისუფლებამ თვითონ მოაწყო ეს დაუშვა. აი, ეხა ჩვენა პრობლემა როგაქ რედაქციაში, რაღაც იკარგება, რაღაც არ მუშაობს, რაღაც გადამყვანი გაითიშება. ჩვენ ამას აფიშირებას ხარ უკეთეთ პირიქით? ჩვენ თვითონვე ვაკეთებთ. ან თვითონ ამდენი ადამიანი თვითონვე ასწორებს ამ შეცდომას, რომ მაყურებელმა არ დაინახოს, იმიტომ რომ ეს ჩვენი იმიჯია. მაყურებელს არ შეეშალოს ხელი ჩვენ ყურებაში, ან გადაგვრთოს. თქვენ ემზადებით მომავალი დღისთვის, რომ გამოხვიდეთ რაღაც თქვა, იმიტომ რომ იმიჯზე ზრუნავთ. ხა ანუ სახელმწიფოში შეიძლება უნდა გაწყობდეს, ხაში რომ დაждდიაქ და ილაპარაკო, რომ აჩვენო როგორ ცემეს ერთმანეთს ამდენმა ოპერატორმა, იქ ეკას გული წავიდა, გვერდზე გადავარდა, მე შენ თაკო სახლში შეასხა წყალი. კი, შეიძლება საღამოს საინფორმაციო გამოშვებაში მოხვდეთ. რეიტინგს წერთ ნამდვილად. TikTok-ში რაღაცები დაგვემართ, ხო, რაღაც მაღალი ნახვები, engagement-ში როგორც ახლა ამბობენ, მაგრამ რას მოგეგებთ? არაფერს. დაზიანებული. აი, ძალიან მარტივია და ძალიან სისულელია იმის, რომ სახელმწიფო საწყობდა, რომ აჩვენოს, რომ
არის ჩამოშლილი უსუსური ვერ მართავს პროცესებს, არის დეგრადირებული პირიქით. Идеологиური მანქანა მუშაობს ყველა ქვეყანაში და ჩვენთანაც მეტნაკლებად, რომ ფეხზე წამოაყენოს რაღაც იმიჯი სახელმწიფოს და რატო უნდა ჩამოვაქციო ჩემი სახელმწიფო? თუმცა, ქალბატონანა, ხო მართლით რომ მეორე მხარეს რო შევხედოთ, რომ რაღაცნაირი ჟურნალისტიკაში ზნეობრივი რაღაცნაირი კრიზისი არის შეიძლება. აი, მეტო დავეწყეს აბდაულურად რაღაც IQ-ს და განათლებაზე ლაპარაკი. ეს ურთულეს პროფესიაი დაუშვათ ხარ ზეინკარი. Ან სტომატოლოგი. Арачёлбот гакетэм шен сакмэ, шен конкретул сакмэс. Ици карги пломби рогория, гуно мэкцеба. Пациент рома дагегупос, бедниери гавида шенскан. Маграм акунда иго квалифери стоматологит, багис агмзделит, прокурорит, самартлец, ветеринарец, космонавтит, журналистикаши. Таро шеро хвал тема гак засагвани конкретулат, маглат журнал космонавтеказе. Хвал верисставле дгэс. Квалифет цлебис ганмолбаши нагрудебодэс эс содна, та мере ეს ცოდნა შენს იმიც გმნის. მე არ ლაპარაკობი ხოლმე განათლებას ჰარვარდში არ რენერ ვისწავლე. შინაგანად უნდა ვითარდებოდეს ჟურნალისტი, და როცა ცოდნა შინაგანად განვითარებულია და აქვს არ უყვართ ამ სიტყვის ხმარება ჩემ კოლეგებს, შინაგანი ცენზურა. მეცმა დაიფარო სარედაქციო ცენზურა, აგრო სარედაქციო ცენზურა იყოს ჩვენ ეს არაჩვეულებრივი თანამშრომლები კოლეგები რომელიც ახლა აქ შედან, ყველას მიცემდი ჩენი და შენს რატო გაცვია შენ ზე თუ გიკეთია, შენ რატო ხარ ამითი შეხო. შინაგანი ცენზურა უნდა არსებობდეს და არა სარედაქციო. სარედაქციო ცენზურის დროს ვერსად ვერ იმუშავებთ. თქვენ ყოველდღე კონტროლდებოდეთ რა გაქვთქვალ თემა, მოგბეზდებათ ერთ კვირაში. ეკას რო ყოველდღე ურეკავდეს როგორც წარმოადგენენ დამფუძნებლები, რომ აბა ხვალ რა გაქვთ თემა, არ იქნება საინტერესო. მაგრამ ეს დარწმუნებულება რომ მაღალ კვალიფიციური ჟურნალისტი ის და ზუსტად ის თვითონ როგორ უნდა წარუძღოს გადაცემას სანამდე გაახუროს თემას და თქვა დაიხიოს უკან არის შინაგანი ცენზურა რა არ უნდა აკადროს რესპონდენტს და რა არ უნდა აკადროს და ბოლოს ერთ რაღაც საინტერესო მოგიყვებით თუ საქმეზე ხარ შეიძლება ვისაუბროთ ყორიდა ხო იცით რა საშინელი სანახავ ამაზე დრამატული ამაზე საშინელი ამაზე ფაშისტური ღონისძება მე მგონი არ შემორჩა კაცობრიობას. არ არსებობს უბრალოდ და ძალიან ბევრი თვითონ ესპანელი თუ არ სამბობს რომ ისე კუდაება იბადება და 90 წლის გარდაიცვლება რომ კორედაზე არ დადეს. ესპანეთში არ საყოფლორი მაგრამ რომ წავიდე და რომ მაჩუ ქონის უძვირეს ბილეთი არ შევა. მაგას რა ხდება? სადღაც ეს 430 კილოგრამი საშუალო წონა ეგრე უნდა ქონდეს. ხარი იზრდება სპეციალური ჯიში. სუქთება, რომ კუნთები გამომაგდეს. თავისთვის ეს უვნებელი ცხოველი ხარი, თავისთვის ცხოვრობს, იზრდება და ერთ დღესაც გამოყავთ, გამოდის ნახევრად მძინარე ესე, იყურება აქეთ-იქით და გამოდის მთელი ჯარი სპექტაკლის. სანამ ტორეროს ჩააბარებენ ხელში. პიკადორები ცხენებზე ამხედრებულები, ეს პიკადორები დგას ეს ხარი გინახავთ ტელევიზორში მაგას. ურტყავენ ამ პიკებს, აბრაზებენ, აბრაზებენ, აბრაზებენ. ხელოვნურად უქმნიან. რა თქმა უნდა, რომ გაბრაზებული, ნერვებმოშლილი, ჭკუიდან გადასული ჩააბარონ ტორეროს. და მულეტას ამ წითელ ნაჭერს 50 სანტიმეტრიან ნაჭერს უფრიელებენ წინ და უკან, წინ და უკან. ხანდახან იზარება. ზოგჯერ ძალიან როგორ გითხრათ ძალიან ტემპერამენტიანია ეს ხარი და ზოგი უკვე დაღლილია, ხასიათზე არ არის თუდად ეძინა. ერთი და კიდე ჯიშის. და ბალას რო დაერევა ამ შენ პიგატორებს და ამ შენ ტორიადორს წამოიცოს პირდაპირ ხაზე. ხან ორივე მარც ხდება, ხან ეს აბრალო ხარიც განგმირული, როცა უკვე მიდი შეტევაზე და მზადაა გაგლიჯოს ყველა და გადავარდება თვითონ უკვე მაყურებელსიც, უკვე იქ მისდევენ რომ მოკლან. და ბოლოს რას ხედავთ ხი? ეს უზრმაზარი მასაკდი აქეთ ცალკე პიკებით და დაპიკული და აქეთ ტორიადორი გაყავთ ძირითადად ბარძახში გაგლეჯილი და ხანდახან ორივე იღუპებ. ჩვენც ესე ვართ. ხან ჩვენ ვაღიზიანებთ ამ მულეტათი საზოგადოებას, ჟურნალისტებს. ხან საზოგადოება აღიზიანებს ჟურნალისტებს რა. და სულ მუდმივად მიდის წითელი. მინდოდა ეხა პატარა პერფორმანსი გაკეთებო ყველანი მსახიობები ხართ, მაგრამ ეს ჩვენი მიმაგრებული რაღაცები არის საშუალება. აი ხო მოვალდა დაგიფრიალე და შეგიშვით ხა თქვენ მუშაობთ და ესე ვზივარ და ვაკნა. ხო თქვენ დასაკეთებს ეს ხარი. ეს ხარი დებილი, ბრიყვი, მაგრამ უსაყვარლესი. დგას და უნდა შეეწიოს. აი ეს საზოგადოებაც.
Sochiers Marta Socium Shit Mikiera, journalistic, Socium Sessia, Merkold, Quen Movin, the Gagabrazot. But look, Massar Gamset, Kotakot, Quorum Old Gagama Brazot, Mr. Gatsets, I watch him to Magra. To either Shemogitabi, Dagid, Gadassema Chagishly, to Chagishly Gadassemasco, Master Passus Gamsent, Montrod Passus. Sazogadoeba da media, media da Sazogadoeba, etvanets mudmivat, Parisianet, Robert Coritas. Han eti gadarcheba, han meore gadarcheba, han oreve rupeba is a remogle. Egab, who got kicked? Hart does the anabulabi. Journalist abizoka, that no rat no cushion del dress casagate. That count of art, Marta journalist abber, a cushion well at the end, a sahamse post at the end. Ძალიან დათური სამსახური იყო ის თუ ვიღაცა უფრო გუმხურვალედ გამოდიოდა რაღაც თავისი ღირებულებების დაცვის მიზნით და ფიქრობ რომ ზოგადად უმრავლესობას არ უნდა ჭირდებოდეს დემოკრატიულ სახელმწიფოში უმცირესობასთან თავის უფლებების დაცვაზე ასეთი ფორმით აფიშირება მაგრამ მე რა მახსენდება იცით ზოგადად ჩვენთან მარტო ჟურნალისტებზე კი არა აგრესია არის პრობლემა აი ჩვენი გენერალური დირექტორის პაპუნა გულაშვილის ამას წინანდელი ფაქტი ხომ ელემენტარული უბრალოდ ადამიანური ღირებულებების გვერდზე გადაწევით რომ ჩემ სეზონში თუ შეიძლება რომ შევიდე და არაფრის გამო ადამიანს იმეტებ ხომ ეს ახლა ამ შემთხვევაში ხო არის ხო კონკრეტულად მედია ასე პროფესიული ვალდებულების შესრულების დროს ხო არ მოხდა ეს ხო მოდიოდა თავის გზაზე ანუ ეს აგრესია დაგროვილია საზოგადოებაში დაგროვილია ყოველას თავსნობით და ყოველას შესრულებით მარტო ჟურნალისტებს ვერ გადავტეხავ ამ შემთხვევაში ჯოხს იმიტომ რომ ზოგადად ეს იწვევს განსაკუთრებით გარდამავალ პერიოდში სახელმწიფოებში სადაც არ არის სოციალური ფონდი მდგრადი მთელი რიგი ეკონომიკური პრობლემებია ბუნებრივია ეს ხალხის ფსიქიკაზე აისახება რა თქმა უნდა მედიას ზნეობრივი სტანდარტების დაცვა რომ მართებს ეს ორჯერ ორი ოთხია მაგრამ აი ყველაზე კარგად მახსოვს ხოლმე პასტორ მარტინ ნიმიოლერის არ მინდოდა რომ სახელი დაგვარი შემშოვა და სიტყვები როდესაც ნაცისტები კომუნისტებს მიადგნენ მე ხმა არ ამომიღე იმიტომ რომ კომუნისტი არ ვიყავი როდესაც მიადგნენ ებრაელებს ხმა არ ამომიღე იმიტომ რომ ებრაელი არ ვიყავი ისევე როგორც პროკავშირებს რომ მიადგნენ არ ამომიღია და როცა მე მომადგნენ აღარავინ იყო რომ ხმა მოეხო ამიტომ თავარი ამ შემთხვევაში სოლიდარობა კოლეგების მისამართით ჩვენ იმიტომ გავაკეთეთ ზოგადად რომ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს რა იგიდით მოხდა რა საშუქებდნენ ისინი უჭერდნენ თუ არა მხარს აგრესიას ყველა ერთად უნდა უთხრათ არა ეს უპირველესად ჩვენი სახელმწიფოს შენების ინტერესებში არ შედის ყოველთვითეული ჩვენგანის ინტერესებში არ შედის და შესაბამისად მედია საშუალებებზე როდესაც ახლა ამ შემთხვევაში ეს ახალგაზრდა ბიჭები ეს რა ტიწვერა ვარ ნუ რაც ჩემათვალებმა ნახა ტევ პირველის ოპერატორი რომელიც სასტიკად გამიზნულად ნაცემია თორემ ახლა პროფესიული ვალდებულებების შესრულების დროს აი მაგალ ჯორჯიან ტაიმში მუშაობდი და წნეთში ერთ-ერთი მაღალჩინოსნის სახს ვიღებდი მიხელ სააკაშვილის მართველობის პერიოდში ჟურნალისტები ყველა პერიოდში ამ მიმართულებით რა თქმა უნდა ვიღაცისთვის მიუღებლები ხდებიან იმიტომ რომ ისინი ხომ რაღაცის გამოაშკარავებას ცდილობენ ვიღაცის დაგროვილი ქონება შეშლილი გადაცდომა უფლებამოსილების გადამეტება და ბუნებრივია რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში ეს წარმოშობს აგრესიას თუმცა ეხლა იცით როგორი თემაა რომ ექიმა არ მიიღოს პაციენტი რომელიც ყვირის და ხელებს იქნევს აგონიაში ყოფი რომ არ გამჭრავ არ გამიკეთო ნუ მაზიანებ და ასე შემდეგ ჟურნალისტი ასრულებს თავის პროფესიულ ვალდებულებებს იქ. როდესაც აგრესიული ჯგუფის ხშირად არის აგრესია. ამ ბოლო დროს განსაკუთრებული აგრესია არის ჟურნალისტებზე. ხო და აი იმიტომ ვამბობ სწორედ რომ ეს იმიტომ ხდება რომ აი როდესაც ჟურნალისტი მიდის თქვა ჯერეთი ზოგადად საზოგადოებრივი აზროვნების გახლეჩვა ხდება ხომ ჩვენ ხომ ასეთ საზოგადოებაში ვცხოვრობთ სადაც ძალიან პოლარიზებული გარემოა ხო ზოგადად. აი თვითონ ოჯახებშიც კი ჩვენ გვაქვს ესეთი გარემო ხო? ამავე დროს ის ადამიანი ანები სექსუალური უმცირესობებია თუ რელიგიური უმცირესობები ისეთი ტოლერანტული ერისთვის როგორიც არის ჩვენთვის არასოდეს არ ყოფილა რა ვიცი ხლა ჩვენ შეიძლება მუშაობდეთ კიდევაც ასეთი ადამიანების გვერდით ვარსებობდეთ და შეიძლება ჩვენს ოჯახებშიც აღმოჩნდეს საუბედუროდ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს კარგია მაგრამ ჩვენ არ უნდა მივესალმოთ მათ ჩაქოლვას მათ მისამართით აგრესიული ფორმებით გამოვლენას მაგრამ აი ხაბატონმა ნანამ რაც ძანა ეს არც დამდგარა გუშინ დღის წესრიგში Absolutely, ისე ზეთოს არჩა. ჟურნალისტებს ძალიან რომ ვინერვიულე, ძალიან რომ ვინერვიულად გადავიწვი უკვე და ყველაფერს უყურე და ჩემ ნერვიობა გამოიხატება, მაგრამ დუმ ვარ. აი მე არ გამოდივარ სიტყვები და რაღა დუმ ვარ.
Picrop from Sahems, Ipomankana Institute, Daushop Damis, organized a Basaka, Arvich, Quatum Copeli, Magra, the Bambo from Rahatsnair at Sahems Ipongushin, Amgamuts, or was Virgout. I checked out the რვა ადამიანია დაკავებული და ფიქრობ რა არ ვაკერე მაგას კიდევ მეტი 3-0-2 ნო მიაწერო ის ადამიანები ის ხო ჩვენ ყველა ნახეთ კადრები ხო რომლებიც აი ის ადამიანები ვიც აპუნა გულაშვილის ნაირ ადამიანებს უპრობლემო ახსენე იცი რა არის ეკა რაღაც კეთქო აპუნა უბრალოდ მოხდა ესე რაღაცნაირად რომ არიცოდა აი საქართველოს დასაცავად ჩამოვიდა კაცი მოაქ დამზადებული ძვირადღირებული დროშა განსაკუთრებით მსხვილი ტარით არაბუნებრივად მსხვილით და აემი დაესხა გაიმეტა ბოლომდე არც ვიცი რას აკეთებს რას უშვებიან არც მისტვარ დღესაც თქვი ერთად ერთი წუთი მაგრამ როდესაც ბატონმა ბარლამმა გაიგო იმავე დღეს რომ ეს იყო ასეთი და ასეთი რა უპასუხა ინგა გრიგოლიას დაკეთო შეიძლება და სულ შეკითხვაზე აი რას ფიქრობთ ამაზე? ყველას ხო ვერ გავაკონტროლებო. და მე რო ყოფილი ხავი შეძლებელი იქნებოდა. სწორედ იმ პერიოდში გმირათა ცხადა. გმირები ასე ზუიად გამსახურდები და კოსტავები და ჭავჭავაძები ასე არიბადებიან ერთ დღეში. იქამდე ცხა ხა ეკლიანი გზა და გაიგო რომ ჟურნალისტი მისი ტოლი ბიჭი მოსულიყო და თქვა რომ იმან არიცო და დაღლილი იყო, წყურო და შიო და მზე იყო და ბოდიშს გიყდი. ტოლები ვარ. იქაც სწორად მედია იცემა რა როდესაც ეს საჭი გახდაცნო ანუ აგრესია წამში საზოგადოებაზე შეგეკამათები კიდე აი საზოგადოებაზე რომ დავიწყეთ წერა მე მსგავსი ბულინგი რა არ მინახავს ამ ცხოვრებაში კი ნამდვილად რა არ მინახავს ესე გუშინე საბრალო ჟურნალისტები და განსაკუთრებით ოპერატორები იმიტომ რომ არ ვიცი მართლა რა კამერის დანახვაზე ყუა ეკეტება თუ რა ხდება თუ აზვერინი აქვს ნაჭამი თუ რა ხდება ეტაკებიან ამ ჟურნალისტებს ოფიციალურად მიზანმიმართულა დამტრეული ყველა კამერა გადაჭრილი ამოცრილი იცი რას გეტყვი როდესაც წერდით უკვე ამაზე რა გვიქნეს იცი წყევლა კრულვაზე არ ულაპარაკო კიდე გამიმეორებ და ბოზიშვილი ეს ბოზიშვილი აი ბიჭების ხედა ჩემი შულების ტოლები ნებისმიერ მათგან სოციალურ ქსელში რა დაუწერო შებოზიშვილო და აი ეგ მაპატიოს სპენელმა რომ ვიმეორებ ჩვენ ამაზე ოფიციალურ განცხადებას გავაკეთე და მე მოკეტეს როგორც თქვა სლენგს ვიხმარ რა და ნებისმიერ მათგანს მოუძებნედით დავიჭირო და წელში გადავტეხოთ როცა გაიგეს რომ ჟურნალისტი იყო და სახეს რო აჩვენებდნენ კვილები მაინც გამოიხეხა ერთ-ერთი ვიღაც აი და მე ვუთხარი ამ კვილებზე სისხლი აქ იქნებ დაინახო შიგინდან გატეხილი ამ ხელა ისე რა ქვია დროშის ტარი და ბატონმა ვარლამა როცა ეს დაინახა
ingas tu trebuie măcar de concretul ăt. Pardon, eu am luat mișcare de bușinic. Așa că să vă am și șeuzele, ați mihtit gasore, bai, moralul, ezari, dagrovili, agresia. E ca și jurnalistii, trebuie să mi-ți gasta, rata, mașu, că brogor, tot gamatare, apune și mi-ți hovaștan, urat, e ca și alien, tot mihoar musul, imam bișem de gdan, mi-l apare că imdoro. Arcpati, arcxel și arcsocium și ro, rodem de unde e la paraco. E ce rasul, Bob, risc cu oameni, da? Rodisați. Ჩემი შვილები ორივენი გძნობენ რომ რახან ჰოლდინგთან არიან დაკავშირებული და ერთი ჟურნალისტია და ჩვენი ერთ-ერთი ხელმძღვანელია. აქვს თმენის ვალდებულება რომ იტან ამ აიტანოს რომ შე ბოზიშვილო ბოზის გაზდილო ბოზის გაჩენილო აი ეს და უნდა გაჩერდეს ეს წნარა წაიკითხოს იმიტომ რომ ასე ვერ გავარდება ქუჩაში როგორც სხვა კატეგორია რა თქმა უნდა მაგრამ აცნობიერებს ამას ați nevoie რომ tmenizul de bule bac, imi tero, este sistem așa cum se opta. Ai tot alam, ce tmenizul de bule bac, zdro, vipicrot, ginda, heli, supleba. Slușeris, zalier tulia, rodisat, m-a odaușat meu pe tauci, midis, m-a sarcem, comenta, sarga, gleza, șens inda, m-a obrunde, gina, tora, mitare, comenta, mogi brunda, iz meu pe da, gagar, trahel. Este mulet aert, m-a vaiz, ce înțitele, da, ui prieba, as, mi prieba, argeubne. Nu, ce-am mai să ne scoas gaie chide? Am mai hovat sau nici cu asta? Ca la gizian. Mă grăb, să ne mi video de e-mail pe de... Ara, nu, să nu, ce mi-a galit în momentane? N-am dulit mai mult. Manam de gazian de jurnalist, era la sac, it hebit da ugro, da, da, vermi, roma se pasuhi. Merit gazian de da de unebi, da, ha, e strogur sa curabelia. Da, e cilea, da, teramene, ar se lupsa, e dueli sa brznete, sa raciuule, brevi. Udides politicuri, mă voce, da. Mi-i sinat cu amiaris rom. Ce nu, spartanele bi, ar guaidzule bi, nu, guibzane bi, nertvanetis, zmatam clos obso. Ar guaidzule bi, ar guibzane bi, magram siamo nebit cu ure bi, meri romele bi, atunci rogor. Jletto. Ai, rar, se ții, gușina ți-e harahte boda, ce ai dat hot sertvanetis, udana șeul, operator, ai jurnalist, mai zahat, kit hobi, muzdista, unde ro gada agoros masala, exclusiv, ai ambice, maroța, im harisari, odhasos dat kilogramieni, este adga, tan ceabare buliac, doar nu da ambruion, dar toalsi urtha, saheși urtha, iseni hob, șoble, masahel, da gauș, o simt res. Icați ho, de-de-de-de-de-mam, solma gaușa, ho, de-de-am gaușa, mamam gaușa, da. Sorry, că de-ți poate le-bai, ho, absolut, ura, dro, ucan gamuițu, ho, la medie, ta vii jurnalist, abia, ha, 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 ce mi-aș ulepsa asta? Am atât de trebuie să baba, ți-a vedit. Meți vă odivar, meditat. Mă odivar, ai prost, dar odai trat, gada ghiho, gada ghepare, bit mare. Rahat să șepți, ro, vihat să verga vigera asta. El am gama, vihat, am dat zana asta, ro, când ide ca mi. Ce ne bise, vihat, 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 ce ne bise, tan, ehla, ისეთი სერიოზული ტელევიზიები, რომლებიც ჩვენზე ბევრად წინ არიან, იმიტომ რომ ჩვენ ნახე ორი თვისაც არა ვართ. ისინი ამბობდნენ გუშინ, კარგი გაგები წუწუნებდნენ, რომ ტექნიკა აღარ შეგრჩეოდა, იმათ უჭერთ მუშაობა და ჩვენს ძლივ შეკოტეწებული ტექნიკა. ტექნიკას დავეძე ბავშვები, რომ არიან ცოცხლები და მოვიდნენ დღეს და არც ერთი არ დაზიანებული. მოკლედ იმის თქმა მინდა ხალხო, რომ ჯერესეთი იდეა ვერ გავიგე, კიდე ერთხელ ვამბობ, შეიძლება ეხლა ვიღაცამ პოპულისტურად ჩამეთვალოს, მაგრამ თუნდაც აი აქ ტანკი რო შემოვიდეს და არ იყოს გამჩერებელი და უშოთ პოლიცია სხვაგან მუშაობდეს, ეს მთელი თბილისის ბიჭები ისეთი კარგი ახალგაზრდობა ყავს, როგორც იყო 2008-ში, ვაკეში ჩემს გვერდზე, ჩემს გარშემო ბიჭი აღარ იყო, აი ბირჟებზე აღარ იდგნენ, ყველამ ჩაიწვა სადღაც წავიდა, მე ზოგი წაიყვანეს, იმავში ზოგი არ წაიყვანეს, ბიჭები უბანში აღარ დადიოდნენ. Ai cumva agaris mă dai bici mamat să vină dați amă lupti davliot de dăs gepse bici tot coade agari cu aget situația să ți avut din ezbau și merge de aici magazie și mă obne odin ți avut din ți avut din ți avut din aici tot pe crop de dragul eșuile ba
ეს ის ხალხო. ესენიც უყვანანი წავლენ და იდეას დაიცავენ, მაგრამ გუშინ ვინ რას იცავდა, მე პირადად ვერ გავიგე. ვერ გავიგე რა ხდებოდა. ეს იყო ხო, მე რა ხა ნუ რა ვინ იტყვის კიდევ იმას რომ ეს იყო უბრალოდ მოქნეული მუშტები, კადრებს რასაც უყურე, ეს იყო მუშ ასე კი ფილმებს რო უყურე ფან რაღაცა სწავლებებს ბრძოლის ასე კი არ უყავე თორმე კარგად რომ მოუნგრიო სახე რო იცოდეთ ბიჭებო ასე კი რომ დაარტყათ უნდა წაიღოთ და ბოლოს უნდა გამართოთ ეს ეს ასე ვიწყებთ და მე ასე აი ასე აუცი აი ესე უნდა ჯერ ესე იწყებ ამას უყურებ ხოლმე თუ სამღვდელო პირები კადრებს ნახე როგორ ეფარება რა ხდებოდა აი ჩვენ ხედავთ ახლა დაშავებულებს და ეს საშინელი კადრებია ძალიან სანახავია მე არ ვიცი ხოლმე გავა თუ არა ეს კადრები მე თვითონ ნახე რამდენიმე კადრი როდესაც სასულიერო პირები ეფარებოდნენ ხო აი ნუ კი და ნუ ამაზეც მოდის აგრესია მოდის და ამ დროს ნამდვილად იყვნენ ადამიანები, რომლებიც პრობლემად თვითონ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით თავიანთ ყველა შეუგნებელი კი არ იყო იქ. და აბსოლუტურად გადაეფარენ ამ ადამიანებს. უბრალოდ აი იმ ნაწილში ნამდვილად მეც გეთახმები, რომ ამ ხელა აგრესია. ასეთი არ ვიცი, შეხედეთ თუ ნახეთ ზოგადად არსებობს გამეტების აგრესია. რაც წინა წლებს უფრო ნაკლებად იყო. ალბათ კაპიტანი ნანაც დამეთანხმება განსაკუთრებით ძინათაობაში. ერთმანეთის გამეტების აგრესია ეს სხვა სოციალური ფაქტორებით, ფსიქოპათიური ფაქტორებითაც არის განპირობებული. ალბათ უფრო ფსიქოლოგები კარგად შეაფასებენ, მაგრამ ზოგადად იმატა აგრესიულმა ფონმა, ანუ შეუძლიათ ადამიანის მარტივად გამეტება და იცით რა, უკვე იმ შემთხვევაში აგრესია იმდენად მაღალი იყო, რომ შესაძლოა არც ჰქონდათ გამიზნული ეხლა რომ ინცდა მაინ ჟურნალისტები ადრენალინი ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. აი ცია პიკმა და მოყვნენ ხო აი ხანახარები რაღაცა უხარი ადამიანს გული უჩქარდება და არის აბერზო ადრენალინი გამოიყოფა ეს არის ძალიან დადებითი რომელიც სტიმულს გაძლევს აი როგორ დოპინგი არის ეგეთი რაღაცა როგორ ბუნებრივი მაგრამ გააჩნია ხა ადრენალინს ასე გამოიყენა. აი ხო აბსოლუტურად ინერტული მოვდიოდი და რომ გამახსენდა, იმიტომ რომ შუქი არ იყო, წყალი არ იყო, ლიფტი არ მუშაობდა, მაგვიანდებოდა რედაქციაში, მერიდებოდა გადაცემაში და რომ შემოვედი ნელ-ნელა ამეწი ადრენალინი კორიდორზე დავიწყლა, პარკ რო სცენები რო აღმიდგა, უცებ მომეშალა ნერვები და იგივე ხდება ხოლმე დედასკეფსები, იგივე იყო გუშინაც რო უყურებდი. და რა არის იცი ეკარაში? შენ ძალიან გახსოვს ის პერიოდი წინა ხელისუფლებების დროს, ეხა ჯეტ მედიას ვინც ამუშავებს, მისი ხელმძღვანელი და კიდე ჩვენი რამდენიმე ჟურნალისტი ერთ-ერთი გაზეთს უშვებდა, სხვა ოფისში იჭდნენ ჩვენსგან განსხვავებით და ერთ-ერთი სტატიის, ერთ-ერთი ჩინოსანის დაწერილი სტატიის შემდეგ შიგინდა ჩაიკეტენ კარები, ჩაკეტეს კარები შიგინდა ჟურნალისტებმა და გარედან ჩვეულებრივად მოსაკლავად მიუხვდნენ, ჩვეულებრივად კლავდნენ და შიგნით იყვნენ ჩაკეტილები და იქიდან გვირეკავდნენ რომ უბრალოდ ვერ გამოდივართ, რომელი პოლიციის მილიცია იყო მე მგონი და შეინდროს მილიცია ვისთაური ეს სულ იყო, ეს არ არის ახალი დაწყებული, ეს უბრალოდ გუშინ იყო ძალიან მასიური ხასიათის და თითქოს ორგანიზებული ხასიათის გამოვიდა. რა ქვია იმას 9 აპრილის კადრები გამახსენდა რა. ხო, ანუ ეს თორემ ცაცაკე პროფესიონალი ქართველების შესრულების დროს თითქმის არც ერთი ხელისუფლების დროს არ მახსენდება სააკაშვილის დროსაც ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, ნუ აღარ ჩამოთვლის ეწოლების უამრავი ქრესტომათიული მაგალითები, ედუარდ შევარდნაძის დროსაც პირადად ძალიან ბევრი, ჯორჯიან ტაიმში მუშაობის დროსაც უამრავი დაგმუქრებია, ნუ ახლა აღარ მინდა ქალაქის პროკურორის ამბები და ასე შემდეგ. გამო ეკა სტატიის გამო არც ამ გვარს არ ვეტყვით, იმიტომ რომ იმდენი გვარები შეგვიძლია მე და ჩამოთვალოთ წლების განმავლობაში. პირდაპირ დაგვირეკა პირად ტელეფონზე და სტატიის გამო ერთ-ერთმა პროკურორმა, ძალიან ცნობილმა პროკურორმა და გითხრა რომ ბორკილებს დაგატებ, შენ და შენ ხმარსო, ჯერ კიდე როდის ეკა სტატიის გამო, ნუ მაშინ მაგრამ ვერ დაგვადო ბორკილები, იმიტომ რომ აზრ მოვიდა უცებ ინდორინდელი ხელმძღვანელობა, რომ საშინელებად ჩაიდინა ჩვენ განგაში ავტეხე და ხუთშაბათს გაზეთი გამოვიდა მასზე და ორშაბათს მოხსნეს. ეკას მოხსნეს. იმიტომ რომ მიხვდნენ რომ გადაამლაშა რა ჟან ბორკილებს მადებს სტატიის გამო და ძალიან გავლენიანი პროგრამა შემდეგ უკვე დაჭერილი ფოტოგრაფები რა თქმა უნდა ფოტოგრაფი ფოტოგრაფების დაჭერა საერთოდ ეს არის ქრესტომატიული უნდა შეიტანო როდესაც გავა 200 წელი მე-20 საუკუნეში რა მოხდა საქართველოში როგორ დაიჭერეს ფოტოგრაფები და რისი გულისთვის ამაზე ხარო ვილაპარაკოთ როდის დავამთავრებთ და ამიტომ გეუბნები რომ ფოტოგრაფები თან რა მოხლეთ ჯაშუშობს შეიძლება დაიჭრათ იცი რა
მეჩაგაბარე შენ ძვირადღირებული ფლეშკა მოგეცი პატრონმა და შენ მეორადი ჩამაბარე და კორუფციაზე ან რაღა თაღლითობაზე დაიჭირო. დაიჭირო, მეორე იქ მუშაობდა მეორე. შენ ახლა მათყუებ, როგორ მომიტანე ხომ ფანტასტიკური ფლეშკა იდო მან და მეხსირება, შენ მომიტანე სხვა. დაიჭირო ამაზე. ჯაშუშობაზე. კომიკური იყო ნამდვილად. აი ჯაშ, ახლა ჯაშუში რომ განუმარტოთ ხო, აი ეს პატარა ლექციას რომ ჯაშუში რა არის? ვერცერთი ჩვენთაგან ჯაშუშად ვერ გამოდგებით. რა? ჩვენ და ფლობდეთ ისეთ ინფორმაციულ პაპკებს, ისეთ ინფორმაციას წვდომა გქონდეს ამ პაპკებთან, რომელსაც მიაგეთ, ზოგადავცემ ამ ქვეყანას, ამ ქვეყანას, ამ ქვეყანას, ამ ქვეყანას და ვიჯაშუშებ მაგაზე მივწვით, ჩემ ქვეყანას დავაზარალებ, ამაში თანხას ავიღებ. ისეთი ღირებული ინფორმაცია უნდა მივწერ, რომ მას მაქვს, მის მაქვს ქვეყანა უკან წინ წაიწიოს და მე დავზარალდ. ასეთი ჯაშუშები გუჩეს საფრთხე რა გეკითხა. რომ მითხრა ფოტოებს ადიღებ. პროფესიონალისტი ახალგაზრდა ფოტოგრაფი, რომელსაც მთელი ცხოვრება ფოტოების გარდა აფერ გადაუღია და ფოტოებში ასახულია მთლიანად საქართველოს ისტორია, ჯაშუშები იყავით, აი რა უნდა გააკეთო? ცემაზე უარ ესე არ არის? ამას ჯობდა ქუჩაში მართლა, ნუ ბოლო-ბოლო ბიჭი ხარ და შრამიც გიხდება რა, შრამიც გიხდება გუშინ. არა, შრამი 7 ნოემბერს ძალიან ბევრი იყო დაზარალებული, მაგრამ მეც მოწამლული ვიყავი. მკიცო და საზოგადოებას და კოლეგებს რომ შენ, შენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ არ გიჯაშუშია. ამ ეს ჭრილობა აიაკ. არ შუშდება ხალხო. აი ეს უბრალოდ ადგებოდნენ და ჯაშუში. დაადეს მალხაზ გულაშვილის საქმეს გრიფი საიდუმლო და ვიფიქრე რა რაღაცა ნეტა რა არის ისეთი ერთ-ერთ CNN-ის მსგავს ტელევიზიაში რომ მივიდა მალხაზ და დაგებულ ხაფანგში რომ გაება იმას და რა ქვია ოპრა უინფრისთან ხო? კი ბატონო. ხო? გრიფი დაედო საიდუმლო. Ну ვიფიქრე როდის დადგება ის დრო? რომ ნახო და ადვოკატი მეუბნება რომ ვერაფერს ვერ გეტყვი, იმიტომ რომ გაუთქმელობის ის მაგ დადებული და ნუ მოხდა მე როგორც მოხდა წელიწად და სამთვეში, რა თქმა უნდა მე შვენივად კოხტა და ლამაზად ვიარე დანის ციხეში, მე ზონებში ვიარე ბატონო, იქ ჩხიკეს ასე ყველანაირად, ასეთ მოლაპა ქალ ბატონო, ახლა აქ თუ შეიძლება რამე არ გედოთ, კი ბატონო ნახეთ მეუბნეოდი და გაიარა დრომ და ხანმა და აეხსნა გრიფი და სახში მიდის დღეს და რა არის ამ ხუთ დისკზე ეკა. როგორ ინძლება ინტერვიუებს მალხაზი? როგორ აჩვენებს რაღაც ჩანაწერებს? როგორ იმაშობა რა ქვია ატარებს პრეს კონფერენცი? ხუთი ისეთი გრიფ დასადები ის მიდის სახში მოკლედ კასეტა. მაგრამ სამაგეროთ რა მოხდა ჩემზე? შენ არიცი, დაგიჭირეს ქმარი, რას არ აბრალებენ? ისევ სოციალურ აგონები აგონები ვერ აღმოუჩინეს და ძალიან ჩამოინგრნენ. ის რა ქვია, ის წილნაშკას სხვა ქვეყნის ვერ აღმოუჩინეს და ჩამოინგრნენ. დაენგრა საქმე, აფერ გამოდო და ხელში შემჭა ხუთი დისკი, რომელიც არის 10 წუთიანი მალხაზის პრეს კონფერენციები, ჩვენ რო ვიწვევდით ჯორჯიან ტაიმში და რო ვამბობდით, რომ მგელი მოვიდა, მგელი მოვიდა. მაგრამ მე რა უნდა მეფიქრა ამ დროს? ნეტა ვისი ცოლი ვარ? ეს არ არის ზეწოლა, ძალიან დიდი ბოდიში რა. მე ვისი ცოლი ყოფილვარ 22 წელიწადი. არა, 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 ესე არ არის. მე ხა ჩემთან უფლებას ვაძლევ აგულაპარაკობ ჩვენთან, ჩვენ საკუთარ ოჯახში თორე სხვა ტელევიზიებში ვცდილობ ხოლმე რომ დრო არ წავიღო და მაპატიეთ ხალხო, თუ დროს გართმევ. აი მე რას ფიქრობდი, ვის გვერდზე ვცხოვრობდი 20 წელიწადი? ეს აზრი მოგივიდათ? ა? ეს აზრი მოგივიდათ? გავგიჟდი. პირველი, აი როგორც ეს საიდუმლო რო გიგეთ, იმიტომ ადევს რომ ამისი გამშვენება შეიძლება. არა, ნეტა რა არის ისეთი? კი, უთხრეს რომ აღიარებ რომ შენ დალეწე ადგილობრივი CNN-ის სტუდია გამოუშვებ ბავშვს. არ აღიარებ? 16 წლის იყო. დავითი, მეორე უფროსი. საზღურს უკანონო გადაკეთვისთვის დადა. ჟურნალისტები მეხოლოდა თავზე. ბატონო, ბატონი მალხაზი რამდენი იცი? აი დაახლოებით 8 უკვე ვიღარია. ზოგი ჩაკუზული როა. როდის დატოვა? რატომ დატოვა საქართველოს ტერიტორია? ხალხო, ვეუბნები სამაჩაბლოში და თუ რომელიმე თქვენთაგანი აღიარებს, რომ საქართველოს ტერიტორია აქ დატოვებული, მაშინ ჩათვალოთ, რომ საქართველოს ტერიტორია დატოვა. აგერ არის სამაჩაბლოში მეოთხარი გადასული. და იქ უკვე აღ, იქ აღარ ყოფნით, გაიგე უკვე. აი სამაჩაბლო როგორ არის?
იქიჭ ედებიან. აი ეგეთი ხუნის სტარტებთან ლაპარაკი არ შემიძლია. და ეგა მინდა გითხრა რომ ზუსტად იმ პერიოდში ფიქრობდი რომ როდის დადგება თუ დადგება ის სანატრელი დრო. და აი ესე გრიფახსნელი რომ მომიტანეს და გადმოცე შეკერილი და დაალუქული ისინი ერთხელ უნდა გაუშვათ და გაჩვენოთ მოკლედ რას მავნებლობდა მახალ გულაში. ეს ცემაზე უარესი არა ბოლო-ბოლო პლასტიკურ ოპერაციას გაიკეთე, მაგრამ არაჩვენ ეს მორალური პრობლემაა. ასე რომ აი რაღაც სენტიმენტებს აღარ ყვები რა. აღარ ყვები და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, იხუნის კარტურ რაღაც იმებზე არ ვეგები ემოციებზე. კიდევ ერთხელ ლაპარაკობ, რომ ეს იყო საშინელება რაც გუშინ მოხდა, ეს იყო საქართველოს წინააღმდეგ დაგეგმილი აქცია. მე როგორც საქართველოს მოქალაქე არა მარტო როგორც ჟურნალისტი კატეგორიულად მოვითხოვ რომ აი ზუსტად ის ძალა გამოაშკარავდეს რომელიც სიამოვნებით აყურებინებს ჩვენს მტერს მარჯნივ მარცხნივ წინ უკან სუმტრებში თუ როგორც ცემს საქართველოს ქართველები ერთმანეთს როგორ ჟეჟავთ აი ეს ძალა გამოაშკარავდეს თორე ეს ჟურნალისტებით მოიშუშებენ ამიარებს ეს ემოციაც გაივლის ყველა სკანდალი ჩვენ ამას წინ ლაპარაკობთ ერთი კვირა ძლებს ხოლმე და მე მინალდება ყველაფერი ჩამშვიდდება მაგრამ ძალა რომელმაც სახელმწიფოსაც უმტრო ფიზიკურად და მატერიალურად დააზიანა და დააზარალა ჩვენზე უფრო მდიდარი წინწასული კამერებიანი უკამერო ტელევიზიები თუ პეტრიჩკები აღარ შეერჩათ ადამიანებს და საუკეთესო ახალგაზრდა ბიჭები რომლებიც კიდევ ერთხელ ვამბობ ვიმეორებ დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ვიც მხედავდი 2008-ში და ხდებოდა ნებისმიერი მათგანი წავა და შეეწირება უსახელოდ საქართველოს აი ჩვენი ბავშვები სუყალანი გოგოების თანწაყობით მეც თუ საჭირო გახდა მაგრამ გუშინ რა შეეწირებოდა ნებისმიერი ვერ გავიგე ვერ მივჩვენე ვერ მივდი უნდა წავიდეთ დასასრულისკენ დიდი მადლობა მაპატერო დრო წაგართო მაგრამ აი საინტერესო იყო ეს არის ადრენალინი და საინტერესო პასუხი გასცა ძალიან ზოოპარკის ადმინისტრაციამ ერთ-ერთ სოციალურ ქსელის მომხმარებელს რომელსაც დათაგა ზოოპარკი რომ ცხოველები ხომ არ გამოგეკცათ და ძალიან გთხოვთ ჩვენ ცხოველებს პატივი ეცით და ნორმალურად მოიხსენიათო ასეთი პასუხი გასცა ზოოპარკის ადმინისტრაციამ ჩვენი შემდეგი ბლოკი სწორედ ზოოთაიმია ცხოველებს ეხება არ გადართოთ დაგველოდეთ და დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმრები მე ვფიქრობ რომ ძალიან ადრენალინით სავსე ტემპერამენტიანი ეთერი ჰქონდა და დავწოფთ გაფიშდი ყველანი გაცოფებულები ვართ ნამდვილად გუშინდელი ამბისმენი კიდევ ერთხელ უცხადებთ მე ჩემს სოლიდარობას ჟურნალისტებს ჩემს აი ახლა კათს მიკმა მუშაობს არაჩვეულებრივი ბევრი ბიჭი რომელიც თავის საქმეს აკეთებენ და პირადად მოგმართავ და როგორც კი დაინახავთ ბავშვებო ბიჭებო შვილებო ჩიტი დღუნად უნდა გიერდეთ რა გამოასწარით და სადაც საჭირო იქნება თქვენი ცოცხლის გაწირვა გაწირეთ ჩვენთან ერთად მაგრამ თუ დაინახავთ რომ აი არაფრის გამო სადღაც უნდა მე თუ ჩამოგივარდება გამოასწარით და აი დაანებეთ თავი ვინც დაგეკმა ვინც გააკეთა ისინი შეასწრნენ ერთმანეთს გასაგებია მომეცით სიტყვა აბა ისეთ ხელი